მოგესალმებით ყველას. ძალიან კარგი ამბავი მაქვს. ყველა მიცით, რომ რუსული YouTube-ისა მაქვს და ამ რუსულ YouTube-ზე გამომწერებს თხოვე, რომ დამეხმარონ სარბენი ბილიკის საყიდლად ძაღლებისთვის. ხო და ბერმა გამოხატა სულვილი, პირველი დიდი დონატი უკვე მივიღე გამომწერისგან, ვიქტორიისგან, ისრაელიდან მგონი. უღურმესი მადლობა. რა ვიცი, ვის გვეხმარება, ვისაც შეუძლია და აქვს საშუალება და გვირიცხავს რაღაც თანხას, ყველას დიდი მადლობა. მნიშვნელობა არ აქვს, ეს 50-ია თუ 100 დოლარია თუ რამდენიც არის, ვისაც რამდენიც საშუალებაც აქვს და გული თაკეთებს ამ ყველაფერს, უღურმესი მადლობა ყველას. თითქმის მოვედით მეგობრებო ბანკში. ეხლა ნახოთ, არის თუ არა ადგილი პარკირებისთვის. წესით უნდა იყოს, იმიტომ რომ ცოტა ხნის წინ გაიხსნა ბანკი, სულ რაღაც 20 წუთის წინ. აი არის ადგილი. სიხარულისგან პირბადე დამავიწყდა სახლში, ეხა უცებ გავარდები აფთიაქში. აი ჩვენი პირბადეც. პირბადის გარეშე უოჭოლი არ შეგვიშურა ბანკში. აბა წავიდით. ეხა უცებ ქვითარს ავიღებ რიგის ნომერს. გამარჯობა, ვესტერნის გზავნილია. სპეციალურად არ დავახურდავი ბანკში ფული, იმიტომ რომ დაბალი კურსია და ჩვენ თვითონი წეცი ახალ მნიშვნელოვანია, რომ მალე შევაბრავოთ სარბენი ბილიკისთვის ფული. ამიტომ გადავწყვეტე ეს ვალუტაში დამეხურდავები. აი ესეთ თანხა გამოგვივიდა. ეხა უნდა დაგემშვიდობოთ ყველას მომავალ შეხვედრამდე.